საქართველოს ხრიდან რუსეთთან ურთიერთობაში ყველაფერი არის ღია. საქართველოს ხრიდან რუსეთთან ურთიერთობაში პრობლემა არ არსებობს, ხო? ქვეყნებს შორის ურთიერთობაში ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც სამი რაღაც რაც არსებობს, ეს არის თავისუფალი გადაადგილება ადამიანების, ეს არის თავისუფალი გადაადგილება საქონლის, პროდუქციის, მომსახურების, ეს არის თავისუფალი გადაადგილება კაპიტალის, ხო? საქართველოს ხრიდან ყველაფერი არის ღია. საქართველოში რუსები ჩამოდიან, რუსეთის მოქალაქეები ჩამოდიან უპრობლემოდ, საქართველოში რუსული კაპიტალი შემოდის უპრობლემოდ, საქართველოში რუსული პროდუქცია შემოდის უპრობლემოდ. თუ რაიმე ბარიერი არსებობს მათ შორის, აი ამ სამი მიმართულებით, ეს ყველა ბარიერი არსებობს ხოლმე და ხოლმე რუსეთის მიმართულებით, რუსეთის ხრიდან, ხო?